Ираклим Жаванадзем და კახაკუკაომ სასამართლოს უკვე მისცეს შვენება ამ ეტაპზე დაკითხვისათვის უკვე ნონა გაფრინდაშვილი და გია ბურჯანაძე ემზადებიან. ეს მოწმეთა სია, რომელთაც დღეს ვანო მერაბიშვილი სასამართლო პროცესზე დაკითხავენ. თბილისის საქალაქო სასამართლოში 26 მაისის ეპიზოდთან დაკავშირებით პროცესი რამდენიმე წუთის წინ განახლდა. ჯვარედინ დაკითხვაში ექსპრემიერიც მონაწილეობს. დავით ქაქშიაშვილი გაგვაცნობს ხდომის დეტალებს სასამართლოდან. Რამდენიმე წუთია რაც საქალაქო სასამართლოში კახა კუკავას დაკითხვა დასრულდა, მან დეტალურად გაიხსენა 2011 წლის 26 მაისი. კუკავა აღნიშნავს, რომ 2011 წლის 26 მაისის ღამეს მიზანმიმართულად მოხდა როგორც აქციის ორგანიზატორების, ასევე აქციაზე მონაწილე ხალხის დარბევა. ჯვარედინი დაკითხვაც უკვე დასრულდა. კუკავა როგორც ბრალდების, ასევე დაცვის მხარემაც დაკითხეს. Რამდენიმე წუთში უნდა დაიწყოს უკვე გია ბურჯანაძის დაკითხვა, რომელიც ასევე ერთ-ერთი ორგანიზატორი იყო, როგორც ნონა გაფრინდაშვილი, 2011 წლის 26 მაისის აქციისა. დაიკითხება დღის განმავლობაში ნონა გაფრინდაშვილიც. დაჯდომას კამერზე იყო საჭირო იმით, რომ არავინ არ გამორჩენოდა აი ამ ცემის დროს. მიდიოდნენ ინდივიდუალურად ყველასთან და რამოდენიმე წამის დავუშვათ 20-40 წამის მანძილზე გრძელდებოდა თითოეული ადამიანის ცემა. მახსოვს, რომ იგივე დაკავებულს ექიმი ბამბი წმინდაუდა სისხს, რომელიც მოსდიოდა და აი ზუსტად პარალელურად სპეციალიზებული მას უთხოვდა მთელი ძალით. ანუ არ ჩავატარებინოთ აღლომი ესეთი მოწოდება? ასეთი ფორმულირებაც იყო. თქვენ იცოდით, რომ სამადამწერლები იქნებენ განლაგებული, ხო? თქვენ იცოდით, რომ 12 საათზე 00 საათზე გადიოდა ვადა. თქვენ იცოდით, რომ ისინი წამოვიდოდნენ ერეის არჩევად. მიუხედავად ამისა, თქვენ უბოუწოდეთ გულისხმობ გამომსვლელებს და მომიტინგეებსაც გულისხმობ, არც ტერიტორიის დატოვება ისურვეთ და პირიქით მოწოდება გააკეთეთ, რომ არ უნდა დავტოვოთ ტერიტორია. ამ გარდაუვალი გახადეთ თუ არა? აიღეთ რა პასუხი. თქვენ ისურვეთ ტერიტორიის დატოვება? თქვენ დახოცეს ხალხი და ვანო მერაბიშვილი იქ არ იყოს, აცხადებს ახლა ეს რა ქვია ადვოკატი. არც სტალინი უნახავს ვინმეს ლუბიანკაზე დაკითხვებზე და ხალხის წარმების დროზე, არც ჰიტლერი უნახავს ვინმეს კონცლაგერებში. სამართალი უნდა დადგეს, ის ქვეყანას არაფერი არ ეშველება. პირველი მოწმე, რომელიც დღეს 2011 წლის 26 მაისის საქმეზე დაიკითხა, არის ირაკლი მჟავანაძე, რომელიც ამჟამად მუშაობს იუსტიციის სამინისტროში ადმინისტრაციის ხელმძღვანელად, ხოლო ის 2011 წელს მუშაობდა სახალხო დამცველის აპარატში. სწორედ მისი შედგენილია დასკვნა 2011 წლის 26 მაისის თემაზე. მჟავანაძეს შეკითხვები თავად ბრალდებულმა ვანო მერაბიშვილმაც დაუსვა. არის თუ არა ქვეყნის ინსტიტუტის წარმომადგენელი იუსტიციის მინისტრი? იუსტიციის მინისტრი არის პოლიტიკური ფიგურა, რომელიც მართავს კონკრეტულ წესებას. წერან თქვენ ძანეთ ქვეყანას ამსახურებით. თქვენ თვითო არა რომ მინისტრის ძანებების დავალებების შესრულება არის ქვეყნის სამსახური. მინისტრის ძანებების შესრულება? ხო, თუ ეს ჩემ კომპეტენცია შეეხება, სადაც დებულებაში მაგ დაწერილი ჩემ ფუნქციები, რა თქმა უნდა, ჩემ მოვალეობა შეესრულა. გვწენია თუ არა იუსტიციის მინისტრის განცხადება, რომ ნაციონალური მოძრაობა განადგურდეს, რომ ეს არის დანაშაული პარტია და ყველაფერს გააკეთებს იმისათვის, რომ ეს პარტია განადგურდეს. გაგებული მოხდა? ვო, გაგებული მოხდა. ქექსტენია თუ არა ღარიბაშვილის განცხადება, რომ ვანო მერაბიშვილი კარგად ზის და რომ ის იჯდება დიდი ხნით? არ მახსენდება ნამდვილად. მე არ ვაკვირდები, როცა ეს თემა ჩემთან არ არის კავშირში, კონკრეტულ პოლიტიკურ განცხადებას ვინ აკეთებს. ქექსტენია თუ არა ინფორმაცია კიც ფაცხალაძის მხრიდან ჩემი ციხიდან გაყვანის ფაქტის შესახებ. სვენია პირა. თქვენმა სამინისტრომ რაიმე ღონისძიება ამას დაკავშირებით, თქვენ ამ ერთ-ერთი ორგანიზატორები და ინფორმირება იყოთ, გაატარა, რეაგირება მოახდინა რაიმე ფორმით ამ ჩემ განცხადებას? მე არ მაქვს ამის შესახებ ინფორმაცია და მე როგორც ვიცი არ, ну, იქნა დავიწყებთ, რომ საპროკურორო უფლებამოსილება იუსტიციის მინისტრს აღარ გააჩნია. ბრალდების კისებულებების გამოკლება ამ დრომდე გრძელდება. დასაკითხია კიდევ ორი მოწმე, გია ბურჯანაძე და ნონა გაფრინდაშვილი. დღის ბოლომდე 18 საათამდე გრძელდება საქალაქო სასამართლოში 26 მაისის საქმის მოსმენა.